ბავშვებო, მოგესალმებით ქალაქ გარეთ სახლის ყველაზე ლამაზი გოგოს ჩემპიონატზე. დღეს ავირჩევთ ყველაზე ლამაზ გოგოს აი ამ სახლში. ამიტომ ბიჭებო, სწორი არჩევანი გააკეთეთ, იმიტომ რომ ბევრი ლამაზი გოგოები არიან, მაგრამ ერთი გაიმარჯვებს. ჩერლიდერების ორი გუნდი მიიღებს მონაწილეობას: ბაყაყების ჩერლიდერები და ბანის ჩერლიდერები. და ჯულიც იღებს მონაწილეობას. ჩერლიდერი არ არის, მაგრამ უბრალოდ ლამაზი ქალია. კარგით, პირველ რიგში მივესალმოთ ბაყაყებს, ჩერლიდერებს. რა დაგვიძახეთ? ბაყაყები, ჩერლიდერები? ჩერლიდერი ბაყაყები. უნდა გეთქვათ ლამაზი ჩერლიდერი ბაყაყები. და შემდეგი ჩვენი მონაწილეები არიან ბანის ჩერლიდერები. მოგესალმებით, ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ კონდიციონერი რატომ არ არის? ისე მონაწილეობას ვერ მივიღებთ. კარგი, უკვე აქ არიან ჩვენი მონაწილეები და მინდა რომ ვთქვა პრიზები, გამარჯვებული მიიღებს გვირგვინს ბეჭდის ფორმაში და 1000 დოლარს. 1000 დოლარს. ვაუ, გვინდა 1000 დოლარი, კაბებს ვიყიდით. მე მომეცით ხმა, მე? მისმენთ, სწრაფად დაგვისვით კითხვები, რაც შეიძლება მალე უნდა გავიდეთ აქედან. უკვე აღარ მაქვს ტონალური სახეზე მგონი.